corupții uligari gebada ecusasi atasi laris khtami. Avocatul hospitalizării s-a aflat în Arawa Floy Summit din Tatse Bulevași, Haramet s-a acționat sa zoga doiba, via nisadmit a fost debare bul clinică. Rogor Hteboda, avadum opebis gada udebeli, hospitalizația, ta vinaris de acalebuli. Bralde buli pirebi, ariclen via nistanam șomlebi, mati, ușa obis schema, companii stui srulia duc nobii. Evexi hospital lepsi gada mi s-a martebis de anașa ulebrimi schema. Şehodra veto şemdek. Oras mircet, Israel tariş minimaluri mati ucleba, sarcevnu ucleba. Chenu nahet, swadas cu ganschade bebi. Machoris manipulatiuri. Şehodris mizani tisicorom, miguet odebina, prezidenti suistet aluri informatia. Rasit xavsalo mezura bishuli tesc costaj domarizgan. Dura bishu sratkona moraluri ucleba arabstrom. Fute budes calendarisul. Sarto dar axmas moraluri ucleba saubrobdes sarcevnubse. Trois irdaber. Tavisi vetoti, Harsu Cerda, Cehis și Nacioneva, Centralul Sarcino Comisie. Președinte, da, ex-președinte, RTD, RTD, IGVDRES. Sarist, Zura Bishulis, da, Sakashulis, Ertoblivi, Orchestrele Bulișeteva, Damuki, de bine instituție, da, discreditații sunt steloba. Rogorhtevian, Clubevi, Cartwell, Perburteleps. Karlsruhe, Valencia, Cracovia, Levante. Siharulis, Derepani, da, Sakartolos, Droșebi, Cartwell, Gmirevistus. Eterșia curierii Crasațe, Natia Lazașviltan da David Kakulia Stanertat. Conocurile curierii Crasațe adresă 89 martie a ghicoabit drismul Tower, teme pe temele nepsagam și dobisa. Sagam și dobisa. Corupția s-a strafos amdici noi dachmare bicent și ctami sahit a rebulia eksasiata silari. Dacă bulia gada udebeli hospitalizații, sulis uprosis opili muadgile da amava centris ori opili manageri. Sami e garigeba și roșe suli evexis hospitleptan. S-a strafos amdici noi dachmare bisami opili tandem șomuli paciente sami celis manzuza sore da amxelis clinike și ami samartebda. Corupții uligarige bitma certo geam și nahivar milion larzemeti mires. Pralia cu țara nebulie evexis hospitlebis ortanam რომელსაც პრობლემას სახელმწიფო მოქალაქეების მოსყიდვისა და პაციენტების მოზიდვისთვის ბონუსის სახით 226000 ლარი მიიღეს. საუბარია ისეთ კლინიკებზე, როგორებიცაა კავკასიის სამედიცინო ცენტრი იაშვილის ბავშვთა კლინიკა თბილისსა და ბათუმში, ბოკერიას სახელობის საუნივერსიტეტო კლინიკა კარაბსმედლაენის დიღმისა და ვაკის ფილიალები. გამოძიებას სუსის ანტიკორუფციული სააგენტო აწარმოებს. Დაკავებულებს აყენებული მუხლები 11-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ელიცავა თუ არა კიდევ უფრო შორს კორუფციული გარიგების კვალი. ნათი ამღებრიშვილი იმყოფება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან, სადაც ცოტა ხნის წინ ბრალდებულების ადვოკატებიც მივიდნენ. Curierii informații, doamna Șave Pirta, Cre, Savara Udot, Gaizrdeba, am drum de mim din Arab, anticorupție, Usam Sahuși, intensiuri, Sagam Udzeba, Mokmedebi, Ametabzem, Sagangebo situație, Zagada Udebeli, Dahmare, Bis Centris, Samitainam Šromelija, Dakao Buli, Braldeba, Kicardganilie, Klinikis, Orzar Momadganels. Dacă aveți gonisiebe, bisusis anticorupție, umasa agentom, dreser troul, ramdeni me misamarze ceatara, didio de nobit, ktami sahe bistus, dacă aveți bulia sami piri, maciori, sarian kalebic, sakmeși kide vori bral de bulia, madgamodzeba, ktami smice mase daveba. Curierii informații de anticorupție uli sa agentos tanam șromle mahelborgile bisac utor bine și tamar manchașul zdades, sa strapo dahmare bis hospitalizații sli suprosis, copil muadgiles, dacă ave bule biarian amave samsahuris manageri bits, ratit sambaia da nino coșadze. Mosamartlis cancine bisapuzulze, țina stare ce tahve bici gupis mier, can sa cutrebi didi odinobit, ktami sa ave bispacze, sa cartolus ocupire bulli teritoriu evident de unilta șromis, ceartelobisa da socialuri dați sa ministros, sa gangebu situație, bis coordinații s-a dat gada udebeli dahmare bis centris hospitalizații, sli suprosis opili muadgile, ta amave centris hospitalizații, ori opili manageri da acaves. Holoucan on ucmede bis ceasa de nat, ktami smice misatuis or pir spraldebat arutkines. Curierii informații, Tamar Manchhashulma, Ratit Sambaiam, da Nino Koshadzem, Tanam de Bobebi, Mashem de Gdatove, Srats anticorupțiulma, Samsahurma Gamodzieba, Daitsho, dacă aveți zgonis sebam de susma concretul imt kicebulebebi moipovarom, lismihaduitat, Tanashaulebrivi schema Gai Shipra.
Irkueva rom sagangebo situatsiebis koordinatsiisa da gadaudebeli dakhmarebis tsentris sami tanamshromeli Evexi hospitalsis samedicino datsesebulebis or tsarmomadgenels gaurigda. Shetankhmebis mikhedvit sastrapos patsientebi ara uakhloes saavadmqoposhi aramet. Soret mat dakhvemdebarebashi mqop klinikebshi unda gadaiqvanat. Gadamisamarteba ki patsienta elektronuli martvis programashi khelonuri charevit khteboda. Antikorruptsiuli saagentos informatsiit Tamar Manchkhashulma, Ratit Sambaiam da Nino Koshadzem Ctamis Sahit Jamshi, Hutas Otsda Tormetiatas, As Otsda Eksi, Evexis Klinikis Tsaromat Gelemaki Bonusat, Oras Otsda Hutiatas Hras, Otsda Tilaria Ires. Oriatas Otsits Lispirul Ianuridan, Oriatas Otsda Samits Lisosda Tertmeti Iulisis Chatlit Periochi, Samedicino Dat Savule Vepshi, Ramdenimi Atasi Pacientis Kadami Samartebis Sanaslot, Sagangebo Situacijebis Koordinacii Sadegada Udebeli Dahmarebis Centris, Hospitalizacii Sulis Uprosis Muat Gilem, Ta Hospitalizacii Managerma clinica Biscan Ctamis Sahit Mires, Jamshi, Hutas Otstatormetiatas, As Otstaeksi Laris, Odenobis Puladi Tanha. Tavis Kuriv clinica Bisarmo Madgenleba, Moheletatuis Ctamis Mitsemis Gzid, Paciente Bismozid Visatuis Bonusis Sahit, Ertert Mamigo Asor Muzdat Hraatas, Ati Laris, Holomeorem, Samuzdat Exmetiatas, Shvita Samuzdat Ertmeti Laris Shemusavali. Susis oficialur განცხადებას წერილობით გამოეხმა ორა სააქციო საზოგადოება ვიანი, რომლის დაქვემდებარებაშიც 2023 წლიდან ევექსი ჰოსპიტალები გადავიდა. კომპანიაში განმარტავენ, რომ საქმეში ბრალდებული ორი პირი მათი თანამშრომელი არიყო, ხოლო სამართალდამცველებთან გამოძიების პირველივე დღიდან თანამშრომლობენ. Sacțiile საზოგადოება ვიანი გამოვლენილ თაღლითურ სქემასთან დაკავშირებით პირველივე დღიდან აქტიურად თანამშრომლობს საგამოძიებო უწყებასთან. Კომპანია განმარტავს, რომ საქმეში ბრალდებული პირები არ იყვნენ ვიანის თანამშრომლები. Მათი, როგორც გარე კონტრაქტორების მუშაობის სქემა, კომპანიისთვის სრულიად უცნობი იყო, რამაც ვიანს მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა. ვიანი განაგზობს თანამშრომლობას შესაბამის სამსახურებთან და თავის მხრივ აპირებს გამოიყენოს მის ხელთ არსებული ყველა შესაძლებლობა dar găuli uplebis aghtgenisa da mihenebuli zianis kompensirebis miznit. Kompaniis mkhridan gamodzebastan tanamshromloba aktivurat grdzeldeba. Გამოძიებასთან თანამშრომლობს ჯანდაცვის სამინისტროს. Თანამშრომლების დაკავების საქმეზე განცხადება საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრმაც გავრცელა და თქვა, რომ დაკავებული პირები მათი თანამშრომლები აღარ არიან. Susis anticorupțiul saagentoși გამოძიება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის აღებისა და უკანონო ქმედების ჩასადენად ქრთამის მიცემის ფაქტზე მიმდინარეობს. Სასჯელი 11-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Რამდენიმე წუთის წინ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დაკავებულებს ბრალი ოფიციალურად წარუდგინეს. Ამ ეტაპზე ჩვენთვის ცნობილია, რომ ისინი დუმილის უფლებას იყენებენ. Მათი ინტერესების დამცველები ნაწილობრივ უკვე ცნობენ საქმის მასალებს, თუმცა კონკრეტულ მტკიცებულებებზე დეტალურად ჯერ არ საუბრობენ. Am etapze dumile se pleva se gane stupca. Tulis romis garemă, vei ras pravde vis dat ginleva și amitite bule. Arșe e sabame basimartlestea, gansa cu trebitke, arșe e sabame basimartles, bralde vis dispoziția, titkos, ce mi dat suscoș hops, condor, aime, tundas tehnicuri sa șuale batski, romo ehtina, electronul programă și ceareva, paciente vis gada mi samarte vis mizli. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დაწყებულ გამოძიებაზე დასმულ კითხვებს დღეს პრემიერ-მინისტრმაც უპასუხა ირაკლი კობახიძის თქმით, მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი სწორედ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაა. Ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, რაც ჩვენ დავისახეთ, ეს არის სწორედ კორუფციასთან ბრძოლა. Ამაზე საგანგებო აქცენტები გავაკეთე მე პირადად, როცა მქონდა საპარლამენტო გამოსვლა. Ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, ჩვენი მიზანი, ამბიციური მიზანი არის ის, რომ ჩვენ გვინდა ევროპის ქვეყნების საუკეთესო სამილში მოხდეთ კორუფციის სიმცირის თვალსაზრისით. Რა თქმა უნდა, კორუფციასთან ბრძოლა უნდა გაგრძელდეს. Სახელმწიფო სისტემა არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მსხვილი სუბიექტი, სადაც მუშაობს ათიათასობით ადამიანი. Და არსებობს ქვეყანა, სადაც არის, ასე ვთქვათ, გვაქვს კორუფციის შემთხვევები, ხო? Ისეთი ქვეყნებიც კი, რომლებიც არიან მოწინავეები კორუფციის სიმცირის თვალსაზრისით, როგორც არიან მაგათა სკანდინავიის ქვეყნები და შემდეგ, იქაც კი აქვთ კორუფცია სხვადასხვა დონეზე, ხო? Შესაბამისად, აქ საუბარი მინისტრის პასუხისმგებლობაზე, მე მგონია, რომ აბსოლუტურად არასწორია.
Bral de bulebs dres sau oficialul rezarut gines. Brali sau arau dot xarup xualu cu mat mimert aqvat gonisie baze sasemartla imtjalebs. Madloba sahamtspa usab trabisam sahurdan sasrapa daxmare bis corupțul schemaze natiam gebrișuli sau brabda. Ucă 23 საათი arăt să-mi tidean Moscotel Taulis Masa și Edzeben Ormuz Daruat, lez Dito Gogolac, zes Romelic Gușin, Bak Orientan Zuav, mamă, Icola, sa-s asfura poliții, Svert Fren, Mastiki, Sad Gălze, ucă ramdeni mere, isi și Asula. Ca izar da mașoile, bistra, audio, nu bați Romelic, Sad Gălze, nici bebit, mușa oben, sam ze broconizie, bași ceartulia, sa gange bu situație, bi sam sahuri, sam uți dati mașoile, cu em copebien, adgilobriu, bi stumța, Gergerobi, Cedegi, Areris. Zvavši mokolili adamianis zebunis operația zrelie PR-tulebs. Tekhise epicentri verše dis vert spec tehnika. Samašolo operația cuhal zvav sašišoebis gamot šeckda. Šavi kldei ase kuia tragedijis adgils sihis džuartan, romelic Bakuriaidan 9 kilometrit aris dašorebuli. Zvavis čamocolis ros Dito Gogoladze mtis zeda nacilsi imqopeboda. Danarčenebi ki kuemot, mtidan mocqodil tovlis masaši 5 tolmavalidan 4 gamuasro. Bakurian zvrtavt pirdapir eterši Bekapaturašvili uke meori dghiade Nepstual samașul operației Zbekar Ahteba am țotepșit rasirtul ebi ahlau stanzebnis operației. Orim tavari sirtule unde gamo cotertie saris zvavsa și șroeba, tolis dnobis procesis gamo, da imat gilze sada cuco ceamocua zvavi de sada caris es mama caci da carguli cacenili naprale biaris, da idevaris dadzruli garcouli teritoria sada dadzruli e tolis masa da și aris riski rom es ide amo vides zvavi sahit da es hadia saptre sucnis ușual იმ ხალხს, ვინც ახლა ძებნა გადარჩენი სამუშაოებში არის ჩართული უკვე ორი დღის განმავლობაში. Რაც შეეხება მეორე გამოწვევას, ეს არის უგზოობა და ამ ადგილის მიუვალობა. Ვერ ხერხდება გზის არარსებობის გამო აქ მძიმე ტექნიკის შეყვანა და უფრო სწრაფი ტემპით სხვა ტიპის სამუშაოების შესრულება და ერთადერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში არის ის, რომ მაშველებმა და მოხალისებმა იმუშაონ საკუთარი რესურსები. Ისინი აღჭურვილი არიან ბუნებრივია სპეციალური საშუალებებით, რაც არის ასეთი ოპერაციებისთვის განსაზღვრული. Გარდა ამისა, დღეს ჩვენი ინფორმაციით დაემატა ამას ეროვნული გვარდიის სპეციალური დანაყოფიც, რომელიც ეხმარება მაშველებს. Სპეციალური დეტექტორების გამოყენებით ხდება ძებნა ამ დაგროვილ თოვლის მასაში, თუმცა სამწუხაროდ ჯერჯერობით შედეგი არ არის. Ისე როგორც მოხდა Gushin, დაახლოებით 6-7 საათის შემდეგ საღამოს სამუშაოები შეწყდა, დღესაც და ხვალ დილიდან უკვე გათენების შემდეგ 6-7 საათისთვის დილით გაგრძელდება ეს ოპერაცია და იმეც იტოვებენ ამ პროცესში ჩართული ადამიანები, რომ ხვალ მაინც ისინი დადებენ შედეგს. Zvavši mokolil kac, dres imaze meti mašveli ezebda vidre Gushin. Epicentris adgilas vertmprenma damatebiti jgupebi dili 7 saatidan chaiqvana. Zvav sašišroebis gamo mat zalian prtkhili mušaoba uzevt. Adgili miuvali, amitom spectehnikis gamoqeneba ver kherxdeba. Samto aghchurvilobit mušaoba ki met dros moitkhos. Dghesa tsavida khalkhi vertmpreni erti moidanzadis, meurvertmpreni trialebs. Ik diti plate da kde iqo da ertadertis es Dito Gogoladze moxta mak zvavshi mara verts burani nakhets verts katsi ver nakhets 48 წლის მამაკაცი ბურანების ტურში ხშირად დადიოდა. დიტო გოგოლაძე ხუთ მეგობარს შორის ერთადერთია, ვინც ციხისჯვრის მიმდებარედ ორ მთას შორის ჩამოწოლილი ზვავის პირისპირ მარტო აღმოჩნდა. ოთხ გადარჩენილთან ერთად სიახლეებს მაშველებისგან მთელი ბაკურიანი ელოდება, რადგან ყოფილმოთხილამურეს ყველა ახლოს იცნობს. დიტო არის ჩემი ახლობელი, კაი ოჯახი, კაი პატრონი. Cai zbacați, bice bihnen, hutni ihnen, magram e gedi gadarce. E ubralot, uhan modi midiota. Da, imitom verbo astru. Rogor mă uvida, rato mă uvida, ca uricați, hotiton, rato vergan sa zura e sambavi, za liangua interesă. Telibacurianis, posahleoba, ceartulia, mizernași, da, nahotra ikne.
მეგობრები და ნაცნობები დაკარგული სპოვნისიმეც არ კარგავენ. რელიეფური სიძნელეების მიუხედავად არნებდებიან არც მაშველები, რომლებთან ერთადაც დაკარგული ძიებაში ჩაერთნენ ადგილობრივი მოხალისეებიც. ადგილობრივებმაც გამოაცხადეს თანხმობა და მზადყოფნა, რომ დაეხმარონ მაშველებს, დაახლოებით 20 კაცამდე მზადარი და მგონი გადავიდნენ კიდევაც, რომ მიეხმარონ მაშველებს. მოგეხსენებათ, რომ რელიეფი არ იძლევა იოლად სამუშაოების წარმოების საშუალებას. ამიდი ახლა ისეთია, მოგეხსენებათ, აგერ მარტის ბოლო არის, ახლა უკვე ზვავსაშიშროება არსებობს, რა თქმა უნდა. Თოლში მოყოლი მამაკაც ბორჯომის მუნიციპალიტეტში უკვე მეორე დღეა ეძებენ, მათ შორის ცოცხალი ძალის, ვერტმფრენისა და დრონების გამოყენებით. შავი კლდე, ასე ქვია ციხისძირის დასახლების მიმდებარე ადგილს, სადაც გუშინდილით ზვავი ჩამოწვა, ერთი პირი ჩაიყოლა. სამძებრო სამუშაოები გრძელდება. Strasburgში დამარცხებული ნიკა გვარამია გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში მიდის. Წარსულში პროკურორი და მედია მენეჯერი, ამჟამად კი პოლიტიკური პარტიის დამფუძნებელი, ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს არენდობა და ამჯერად გაეროს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში ჩივის. გაეროს მანდატი მთელ მსოფლიოზე ვრცელდება და მას ნაკლებად აინტერესებს ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებები, აცხადებს გვარამია და ირწმუნება, რომ მისი ამერიკელი და ბრიტანელი იურისტები სტრასბურგის უარით გაოგნებულები არიან. Strasburgმა ნიკა გვარამიას არი უკვე ორჯერ უთხრა, რა სიტყვის გაერო. მართველი პარტია თვლის, რომ გვარამია სტრასბურგის მარცხის გადაფარვას ცდილობს და ყოფილ პროკურორს ურჩევს ენერგია და ფინანსებით ყოველთ არ დახარჯოს. გაეროს იმედად მყოფი კოლეგა ოპოზიციონერის ოპტიმის არც დანარჩენი ოპოზიცია იზიარებს თავად ფაქტი, რომ სტრასბურგმა ნიკა გვარამიას საქმე წარმოებაშიც კი არ მიიღო, უკვე ნიშნავს იმას, რომ რუსთავი ორის თანხების გაფლანგვის საქმეში პოლიტიკური მოტივი არ ყოფილა. შესაბამისად არც პრეზიდენტის შეწყალება იყო პოლიტპატიმრის გათავისუფლების აქტი. Strasburgის შემდეგ ნიკა გვარამია ბედს უკვე გაეროში ცდის. ეს მას შემდეგ, რაც ევროპულმა სასამართლომ მის მიმართ პოლიტიკურ დევნაში ვერც სხვები დაარწმუნა და ვერც თავად გვარამია დარწმუნდა სასამართლოს ობიექტურობაში. უცხოელ იურისტებთან კონსულტაციის შემდეგ პარტია ახალის დამფუძნებელს, ახალი სარჩელი გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტში შეაქვს. ჩემს გაოგნებულ ამერიკელ და ბრიტანელ იურისტებთან კონსულტაციის შემდეგ მივიღე გადაწყვეტილება და ჩემი საქმით მივდივარ გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტში, რომლის მანდატი მთელ მსოფლიოზე ვრცელდება და რომელსაც ნაკლებად აინტერესებს ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებები. კომიტეტის გადაწყვეტილება შესასრულებლად სავალდებულოა საქართველოსთვის და მის პრაქტიკაში მრავლადაა საქმეები, სადაც სტრასბურგის გადაწყვეტილება მით უმეტეს ერთი მოსამართლის გადაწყვეტილება დასაშვებობაზე სრულიად უგულვებელ ყოფილია და სხვა შინაარსის დასკვნებია გამოტანილი. Მეტი კომენტარი ამ საკითხზე ჩემგან აღარ იქნება. Კომენტარს თავად აღარ აკეთებს, თუმცა მის საქმეზე პოლიტიკურ სპექტრში დღეს უფრო აქტიურად საუბრობენ. სტრასბურგის შემდეგ გაეროში გვარამიას მოსალოდნელ წარუმატებლობაზეც და მისი მორიგი გადაწყვეტილების მიზეზებზეც. პრემიერ-მინისტრმა ახლების ლიდერის განცხადებები ქართული მართლმსაჯულების შემდეგ ევროპულ ინსტიტუტზე თავდასხმად შეაფასა. Ის კიდევ ერთხელ დაესხა თავს ამ გაგრძელებულ ევროპულ ინსტიტუტს, რასაც ქვია სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, და მისთვის ეს გაეროსთვის მიმართვა არის რაღაცა პატარა ტრიუკი, რომელთაც ცდილობს, რომ გაექცეს მისთვის კიმნეულ გადაწყვეტილებას. თუმცა გვარამია ვერ გაექცევა იმას, რომ სტრასბურგის სასამართლომ რეალურად დაადასტურა მისი დამნაშავეობა. ხო, ყველამ ხო ისედაც იცის, ქართულმა საზოგადოებამ იცის, თუ რა დანაშაული ჩაიდინა გვარამიამ. კონკრეტულ შემთხვევაში წარსული დანაშაულები კიდევ უფრო კარგად იციან. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ვერაფერი ტრიუკებით ამ დანაშაულებისთვის პასუხისგებლობას გვარამია თავიდან ვერ აირიდებს. Რა უნდა თქვას გაერომ სტრასბურგის უარის შემდეგ ოპოზიცია ამ საკითხის შეფასებისას ფრთხილობს. ამბობენ, რომ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებაში ეჭვი არ შეაქვთ, თუმცა ისევ სჯერათ, რომ ნიკა გვარამია პოლიტიკური პატიმარი იყო. ოპოზიციის ნაწილს კი მიაჩნია, რომ ადამიანის უფლებათა დაცვის უმაღლესმა ინსტანციამ გვარამიას საქმესთან დაკავშირებით არსებულ კითხვებს პასუხი უკვე გასცა. ჩვენ არ გვითხოვს ეგრო პოლიტპატიმარი არის, ეგეთი რაღაც ჩვენ არ გვითხოვს. მე ყოველ შემთხვევაში კითხვები ჩნდებოდა, როგორც მინიმუმ, რომ რაიმე, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ნიშანი ხო არ გააჩნდა მთლიანად იმ პროცესს. ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ თქვა, რომ ამ საქმის წარმოებაშიც არ ვიღებო, არათუ არსებითად განიხილა და დარღვევა დაადასტურა. ამიტომ, რა ვიცი, ხა დამატებით კითხვები რა შეიძლება იყოს. მე ვთვლი, რომ გვარამია იყო პოლიტიკური. სტრასბურგის უარი, ეს არის სამართლებრივი უარი. ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ, ეს არის პოლიტიკური შეფასება. არასდროს არ გქონდა ახმა, რომ გვარამია განსაკუთრებით გენიალური იურისტია. ცოტა ტრაგიკომიკურია, თვითონ გვარამია ამ მუხლის ავტორი თავის დროზე ნულოვან ტოლერანტობის პერიოდში, მაგრამ ის, რომ მისივე მიღებული მუხლი ციხეში იჯდა და არც კი მოინანია თავის ვედაში შეცდომა, მიუთითებს, რომ ცოტა
უცნაური გბილად უკვე წარმოგენები აქვს სამართალს. ამიტომ სავსე დასაშვებია მარტივად რომ სარჩელი ცუდად დაწერა. შედეგი და გამომდინარე გასაგებია რომ დამაზიანებელია გვარამიასთვის ეს. რადგან შეწყალებული იყო შეიძლება თეორიულად გამარჯვებულზე დაემთავრებინა. ქალბატონი ზურაბიშვილისგან ველოდებით რომ მის შეწყალებულს უთხრას რომ ანტიდასავლური განცხადებები აღარ გააკეთოს. უმრავლესობაში მიაჩნიათ, რომ გვარამია ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს უნდობლობას მხოლოდ იმიტომ უცხადებს, რომ მისთვის სასურველი შედეგი ვერ მიიღო. ამბობენ, რომ მსგავს პასუხს უნდა ელოდოს გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტისგანაც. მართველ პარტიაში დღეს ისიც თქვეს, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით პასუხი გაეცა გვარამიას საქმის პოლიტიზირების შესახებ უსაფუძვლო აღქმებსაც, რის გამოც 2022 წელს ამ საქმის მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძე ფაქტობრივი სანქციების ქვეშ უკანონოდ მოექცა. ქართველი მოსამართლეების კეთილსინდისიერების შემდგომ გვარამია მეჭვი შეიტანა ევროპელი მოსამართლეების კეთილსინდისიერებაში და ახლა ჯერი მიდგა გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტის წევრების კეთილსინდისიერებაზე. ცუდი დღეები და გამოწვევები დაუდგა ევროპას და გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტს. მიწვდება თუ არა რისხანე ხელი გვარამიასი ამ კომიტეტის წევრებს, ამას ჩვენ უახლოეს ხანში ვნახავთ. სიმართლე არ ცხოვრობს ტერიტორიულად. სადაც არ უნდა წავიდეს გვარამია, მას ყოველთვის გაყვება უსამართლობის აჩრდილი, რომელიც შექმნა სააკაშვილის რეჟიმმა და ის იყო აქ მთავარი იდეოლოგი. ჩვენ გვახსოვს ზეწოლები უშუალოდ საქმის განხილველ მოსამართლეზე. მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ გვესმოდა ერთი რამე, რომ თურმე საქართველოში ბატონი გვარამიას მიმართ ხორციელდებოდა პოლიტიკური მართლმსაჯულება. სტრასბურგის სასამართლომ თავისი გადაწყვეტილებით თქვა, რომ სინამდვილეში ეს ყოფილა ტყუილი. ნიკა გვარამიას სასამართლომ რუსთავი ორისთვის ფინანსური ზიანის მიყენების ფაქტს დამნაშავედ 2022 წელს ცნო. არხის ყოფილი დირექტორი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების საქმეშიც გამტყუნდა და 3 წლით და 6 თვით პატიმრობა შეეფარდა. საპატიმრო კი პრეზიდენტის შეწყალებით დატოვა. გასამართლებულების და ციხეში ნაჯდომების კვარტეტი ქართულ პოლიტიკაში. 4 ოპოზიციონერი, რომლებიც სასამართლომ სხვადასხვა წლებში სხვადასხვა დანაშაულში ამხილა ახლა პარლამენტში შესვლას და ოპოზიციური მთავრობის შექმნას ცდილობს. ორი ნიკა მელია და გვარამია, ორი ბანკირი ხაზარაძე და ჯაფარიძე, ყოფილი ბანკირები თაღლითობაში ამხილეს ნაციონალური მოძრაობის, ყოფილი თავმჯდომარე კი სასამართლოს წინაშე ჯერ ბანკის გაკოტრების გამო წარდგა, შემდეგ კი ჯგუფური ძალადობისთვის, ყოფილი პროკურორი კი სასჯელს ტელევიზიისთვის მიყენებული მატერიალური ზიანის გამო იხდიდა. ოპოზიციისთვის ოპოზიციაში მყოფი კოლეგების ნასამართლობა პრობლემა არ არის. არიან ისეთებიც, ვინც ოთხეულს რასობრივი თანასწორობისათვის ბრძოლის სიმბოლოს ნელსონ მანდელასაც კი ადარებენ, რომელმაც ციხეში 27 წელი გაატარა. არის თუ არა სისხლის სამართლის კოდექსის სხვადასხვა მუხლით გასამართლებული პოლიტიკოსების ადგილი საქართველოს პარლამენტში? ქართული ოცნება თვლის, რომ ასეთი კონკურენტები მისთვის დამატებითი პლუსია და ეს 2024 წლის 26 ოქტომბერს საარჩევნო ბიულეტენებშიც გამოჩნდება. ცხადია, როდესაც ჩვენ კრიმინალში ხარ წარმატებული, პოლიტიკაში წარმატებული ვეღარ იქნები. ოპოზიციონერ ლიდერებს სახელისუფლებო პარტიამ წარსული კიდევ ერთხელ შეახსენა. ქართული ოცნების ადრესატები დღეს გვარამია, მელია ხაზარაძე და ჯაფარიძე იყვნენ. მართულ გუნდში მიაჩნიათ, რომ ოპოზიციის ამ ნაწილის კრიმინალთან ასოცირება მათი პარტიების პოლიტიკური უპერსპექტივობის ტოლია. ეს ადამიანები კრიმინალურ სინდიკატთან არიან დაკავშირებული. ამ კრიმინალს ისინი ჩადიოდნენ მაშინ, როდესაც ხელისუფლებაში იყვნენ და ეს კრიმინალური ბიოგრაფია გაიმდიდრეს უკვე ოპოზიციაში ყოფნის დროსაც. ესენი არიან ხანდაზმული თაღლითები, ასევე მისტერ ოფშორები. ხაზარაძე, ჯაფარიძის და გვარამია მელიას ერთობამ წარსულზე საუბარს დუმილი არჩია. ოთხივე მათგანზე სასამართლოს კონკრეტული გადაწყვეტილებები აქვს გამოტანილი. მაგალითად, გვარამიას რუსთავი ორის ხელმძღვანელობის პერიოდში უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების საქმეზე 3 წლითა და 6 თვით პატიმრობა ჰქონდა მისჯილი, თუმცა საპატიმრო სალომე ზურაბიშვილის შეწყალების საფუძველზე დატოვა. ნიკა მელია 20-21 ივნის პარლამენტის წინ გამართულ აქციაზე ჯგუფური ძალადობის ორგანიზებისთვის განკუთვნილი სასჯელის დარღვევისთვის დააპატიმრეს. მის გასათავისუფლებად კი გირაო ევროკავშირის ერთ-ერთი ფონდიდან გადაიხადეს. მის წინააღმდეგ კიდევ ერთ საქმეზეა დამდგარი განაჩენი. საუბარია აღსრულების ეროვნული ბიუროს ხელმძღვანელობის პერიოდში ქართული ბანკის გაკოტრებაზე. რაც შეეხება ხაზარაძე ჯაფარიძეს, TBC ბანკის დამფუძნებლებს ჯგუფური თაღლითობისთვის 7 წლიანი პატიმრობა შეეფარდა, თუმცა დანაშაულის ხანდაზმულობის ვადის გასვლის გამო ლელოს ლიდერებს სასჯელი არ დაეკისრათ. ქართული ოცნების ვერანაირი ბრალდება თუ ვერანაირი სხვა ტალახი და ცილისწამება ჩვენ ვერ გაგვაჩერებს.
Colegebis Tsarsulis pozitivurat zarmochenas dghes saparlamento opozitsiis natsili cheetsada. Adamianebi chen tsikhesh da mere dabronebula da zalyan dedi politika uzarmobiat. Aris psokhlioshi amis magalitebi, sheileba gagegimot, ro mandel aris amis magaliti. Kriminalur tsarsuli pevs khonia kartul politikashi da sheileba dghesphas pevs khondes. Is ro mere es gadatsqvetilebebi Strasbourgshi sheileba zalashircheba ragatsa formit. Me mains amas vabralep ro advokatebi ar uargat. Თვალთმაქცობად და საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობა დაფასებენ საპარლამენტო უმრავლესობაში ლელოს ლიდერებისა და გვარამია მელიას პოლიტიკურ მიზნებს. Უმრავლესობაში მიიჩნევენ, რომ კრიმინალური წარსულის მქონე პირების ადგილი პოლიტიკაში არ არის. Პიროვნებას, რომელსაც აქვს კრიმინალური წარსული, იქნება გვარამია მელია, ხაზარაძე თუ ასე შემდგომ, მორალური უფლება არ უნდა ქონდეთ პოლიტიკაში ყოფნის. კანონმდებლობა ამის შესაძლებლობას რო აძლევს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მათ რაიმე პერსპექტივა აქვს. Თვალთმაქცურია და მავნებლურია მათი მოღვაწეობა ქართულ პოლიტიკაში. Მანამდე იყო არაერთი სამართლებრივი განაჩენი მათი და 2024-ში აუცილებლად დადგება უკვე პოლიტიკური საარჩევნო განაჩენი, რომელსაც უკვე საზოგადოება გამოიტანს. Კითხვა დღეს ამ თემაზე პრემიერ-მინისტრსაც დაუსვეს ირაკლი კობახიძის განცხადებით, როდესაც დანაშაულში ოფიციალურად მხილებულები პოლიტიკაში ყოფნის პრეტენზიას გამოთქვამენ, ამ მრჩეველი მათ წარმატების შანსს ვერ მისცემს. Რა თქმა უნდა, ესეთ ადამიანებს, როგორიც არიან ხაზარაძე, მელია, ვარამია და სხვები, თითოეული მათგანი არის მხილებული ოფიციალურად დანაშაულში. ხო, როცა ასეთი ადამიანები გამოთქვამენ პოლიტიკაში ყოფნის პრეტენზიას, რა თქმა უნდა, მათ ვერავითარ შანსი ვერ ექნება ქართული საზოგადოება ამ კოლექტურ ნაცმოძრაობას, ამ გოგირდულ ადამიანებს ვერავითარ წარმატების შანსი ვერ მისცემს. დღევანდელი მონაცემებით ჩვენ ვიღებთ საკომისიო უმრავლესობას, ჩვენი მხარდაჭერა არის დაახლოებით 60%. Ну, რაც მეტი 2%-იანი, 3%-იანი პარტია იქნება ოპოზიციაში, მით უკეთესი საბოლოო ჯამში ეს ჩვენ დაგვეხმარება საკომისიო უმრავლესობის მიღებაში. Პარტიებს მხარდაჭერის მოსაპოვებლად 7 თვე დარჩათ. Სწორედ არჩევნებზე გაირკვევა, ვისანდო მეტი მანდატი ამ მრჩეველმა მე-11 მოწვევის პარლამენტში. Prezidentis da ex-prezidentis ertsnaeri ideebi ertsa da imave dges Salome Zurabishvilis da Mikhail Saakashvilis dges erdroulad gaakhsenda diasporis saarchevno uplebebi. Zurabishvilis sazvargaert meti saarchevno ubnis gaakhsnas moitkhovs, Saakashvili ki utskhoetchi mqop kartvelebs amave motkhovnit. Saalchoobtan permanentuli aktsiebisken mouzodebs. Qolaperi Orbeliani sasakhleshi Tseskos tavzhdomaris gamozakhebit daitsqo. Tavis droze ar tsaradgina mogvianebit kanons veto daado akhla ki tavzhdomares, romelsats undoblobas utskharebda emigrantebis საარჩევნო უფლებებზე ესაუბრება. Მართველი პარტია თვლის, რომ სალომე ზურავიშვილს არანაირი მორალური უფლება არ აქვს გიორგი კალანდარიშვილთან არჩევნების ორგანიზების საკითხები განიხილოს. ქართული ოცნება პრეზიდენტის და ექს-პრეზიდენტის დღევანდელ ერთნაირ აქტივობას კოლექტიური ნაცმოძრაობის სპეკულაციურ კამპანიას უწოდებს. Orbeliani sasakhleshi Tseskos tavzhdomare saarchevno komisiis tsevrebi arasamtavrobo sektorisa da Evrokavshiris elchos tsarmomadgenlebi Salome Zurabishvilis titkmis 1 saati khvdebodnen. Shekhvedris mtavari tema archevnebshi diasporis monatsileobis sakitkhi iqo. Ganikhiles gzebi tu rogor unda moxtes sazvargaret saarchevno ubnebis gakhsna ise rom qvela emigrant sakutari pozitsiis dafiksirebis shesadzlebloba mietses. Diskusiis daqebamde prezidentma mediistvis ganzkhadebats gaaketa. Kharvezi is aris rom sagareo არ მონაწილეობს ამ შეხვედრებში. Ყველამ ერთად დავიწყოთ მუშაობა იმისთვის, რომ დიასპორას მივცეთ ის, რაც არის მინიმალური მათი უფლება, საარჩევნო უფლება და არ გამოვიყენოთ მათ მიმართ არც დისკრიმინაცია. დიასპორისგან არის ძალიან მაღალ დონეზე მზადყოფნა იმისთვის, რომ სხვადასხვა ფართები, რასაც თვითონ ხმარობენ, დაუთმოთო საარჩევნოთო. Salome Zurabishvilis სურვილს საზღვარგარეთ უფრო მეტი საარჩევნო უბნის გახსნის შესახებ მალევე შეუერთდა მიხეილ სააკაშვილი. მშავდებულმა პრეზიდენტმა სოციალური ქსელით უცხოეთში მყოფ ქართველებს მოუწოდა საქართველოს საელჩოებთან მუდმივი აქციები გამართონ. ქართულ ოცნებაში დღეს კიდევ ერთხელ თქვეს, რომ ოპოზიცია და Salome Zurabishvili ერთობლივად მოქმედებენ. მათთვის ამის მორიგი დასტური პრეზიდენტისა და ექს-პრეზიდენტის განცხადებების თანხვედრა. ეს არის ზურაბიშვილის და სააკაშვილის ერთობლივი ორკესტრირებული შეტევა დამოუკიდებელ ინსტიტუციაზე, ცესკოზე. Და დისკრედიტაციის მცდელობა. Ეს არის იმ სცენარის ნაწილი, რა სცენარიც აქვს ჩაფიქრებული ოპოზიციას ზურაბიშვილის მეთაურობით, რომ დღესვე მათ დელეგიტიმაცია უნდა მოახდინონ ცესკოს მიერ ჩატარებული არჩევნების. ხო, ამერიკის შეერთებულ შტატებში
ert khalakshi 60000-მდე ქართველია. საიდანაც მაგალითად დარეგისტრირდა 721 მხოლოდ. არჩევნებში მონაწილეობა მიიღო 174. აქ ამაზე ელაპარაკი, რომ უბანი აკლია, უბანი კი არ აკლია. აკლია ხალხს მოტივაცია. არ იგებს არაფერს საგარეო საქმეთა სამინისტრო და ყველა ტრიბუნიდან მან თხილგასცა პასუხი. ემიგრანტების არჩევნო პროცესში სრულად ჩართვას ითხოვენ სხვა ოპოზიციური პარტიებიც. აუცილებელი არის, რომ ამ არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა მიეცეთ ასეულობით 1000 ჩვენ თანამოქალაქეს, რომელიც დღეს წასული არის საზღვარგარეთ. სხვაგვარად არჩევნები ვერ იქნება ვერც კონკურენტუნარიანი. კანონითაც აქვს ქართველოსნება სამის ვალდებულება, რომ ყველგან სადაც არის ჩვენ ემიგრანტების მაღალი კონცენტრაცია, გაიხსნა საარჩევნო უბნები, ამიტომ ხელისუფლებამ ყურად უნდა იღოს და გაითვალისწინოს მათი ეს ინტერესები. საქართველოს ფარგლებს გარეთ უბნების გახსნის საკითხზე შეხვედრები გაგრძელდება და პოზიციები შეჯერდება. ეს ჟურნალისტებს ცესკოს თავმჯდომარემ გიორგი კალანდარიშვილმა უთხრა. თქვა ისიც, რომ საარჩევნო კომისია გააკეთებს ყველაფერს, რომ უცხოეთში მცხოვრებ ქართველებს არჩევნებში მონაწილეობის შესახებ ინფორმაცია სრულად მიეწოდოთ. ჩვენი ინსტიტუცია ყველაფერს გააკეთებს კანონის ზედმიწევნით აღსრულებისთვის. ჩვენ ნახეთ ბოლო პერიოდში სხვადასხვა განცხადებები, სხვადასხვა შეფასებები, მათ შორის მანიპულაციური ამ საკითხთან მიმართებაში, რომელიც უკავშირდება ჩვენი თანამემამულეების არჩევნებში მონაწილეობას და გარკვეულწილად არასწორი აღქმების შექმნას ამ საკითხთან მიმართებაში. ათონელის რეზიდენციაში გამართულ შეხვედრას პრემიერ-მინისტრიც გამოეხმაურა. ირაკლი კობახიძე პრეზიდენტი არჩევნების დისკრედიტაციის მცდელობაში დაადანაშაულა. სალომე ზურაბიშვილს არ აქვს არავითარი მორალური უფლება ხდებოდეს პირველი ცესკოს თავმჯდომარეს. თქვენ გახსოვთ, რომ მიუხედავად კომისიის გადაწყვეტილებისა, მან კალანდარიშვილი არ წარადგინა ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატად. რატომ? იმიტომ, რომ კალანდარიშვილს თავის დროზე მხარი არ დაუჭირეს ხაბიშვილმა, სამადაშვილმა, ვაშაძემ და სხვებმა. საერთოდ არ აქვს მას მორალური უფლება საუბრობდეს არჩევნებზე. რატომ? იმიტომ, რომ ის პირდაპირ თავისი ვეტოთი მხარს უჭერდა ჩიხის შენარჩუნებას ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. სალომე ზურაბიშვილის ერთადერთი მიზანია საბოტაჟე, სპეკულაციებიც, რომელსაც შეუერთდა სალომე ზურაბიშვილი, ხო, ამ ემიგრაციასთან დაკავშირებით. ხო, ეს არის ნაცმოძრაობის, კოლექტიური ნაცმოძრაობის სპეკულაციური კამპანია. სალომე ზურაბიშვილი, გიორგი კალანდარიშვილს, საარჩევნო კომისიის წევრებს, არასამთავრობო სექტორსა და ევროკავშირის წარმომადგენლობას უკვე მეორედ შეხვდა. ცნობილია, რომ მსგავსი შეხვედრები კვლავ გაგრძელდება. სექტემბრიდან ქვეყნის ყველა უმაღლესი სასწავლებლებიდან შერჩეული 3000 სტუდენტი სახელმწიფო და კერძო სტრუქტურებში ანაზღაურებად სტაჟირებას დაიწყებს. პროცესის გამჭირვალობისთვის კრიტერიუმებს განათლების სამინისტროს სტუდენტებთან ერთად შეიმუშავებს. ამას გარდა დაგეგმილია ახალგაზრდული პოლიტიკის გადახალისებაც. სტუდენტების 4-თვიანი სტაჟირების პროგრამის დეტალები პრემიერმა დღეს ქუთაისელ ახალგაზრდებს გააცნო. რამდენიმე თვეში ეს ახალგაზრდები სახელმწიფო და კერძო უწყებებში დასაქმდებიან, თანაც ანაზღაურებით. სტუდენტების თქმით, პროგრამა მათ შესაძლებლობას მისცემს, რომ უნივერსიტეტებში დაგროვილი ცოდნა პრაქტიკაში გამოიყენონ. სტუდენტებს მოგვაწოდეს სამომწურავი ინფორმაცია. ჩვენ გვეძლევა ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ თან გავიაროთ სტაჟირება, თან ეს ყველაფერი იყოს ანაზღაურებადი. ჩვენი მხრიდან დავუსვით ის კითხვები, რაც გვაინტერესებდა. აღნიშნული პროგრამა, რა თქმა უნდა, კურსდამთავრებული კოცამდარობებთან ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და საკმაოდ სასარგებლოც, ვინაიდან ჩვენ დასაქმებას აქტიურად შეუწყობს ხალხს. განვიხილეთ სხვადასხვა ასპექტები სტაჟირებასთან დაკავშირებით, ასევე როგორ მოხდება სტუდენტთა შერჩევა. ამ ახალგაზრდებთან ერთად ანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამაში მალე კიდევ რამდენიმე ათასი სტუდენტი ჩაერთვება. მასშტაბური პროექტის შესახებ რეგიონული სახელმწიფო უნივერსიტეტების სტუდენტებს პრემიერი განათლების მინისტრთან ერთად ესაუბრა. ირაკლი კობახიძემ შეხვედრა საფეხბურთო წარმატებაზე საუბრით დაიწყო და ახალგაზრდებსაც საკუთარ საქმეში გამარჯვება უსურვა. მისარგებლებს შეთხოვით და მოგილოცავთ საფეხბურთო წარმატებას, ემოციები ჯერ არ განელებულა. არც განელდება კიდევ დიდი ხანი და მართლა ისტორიული გამარჯვება იყო, რაც გვაჩუქეს ჩვენმა ბიჭებმა, ნაკრების წევრებმა და ეს გამარჯვება აჩვენებს, რომ სადაც არის ქვეყნის სიყვარული, სადაც არის ბრძოლის ჟინი და სადაც არის გამარჯვების რწმენა, ყველაფერი არის შესაძლებელი. თქვენ მინდა გისურვოთ მომავალში თქვენს პროფესიულ ცხოვრებაში ძალიან დიდი წარმატებები და გამარჯვებები. შეხვედრა ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. მთავრობის მეთაურმა პროგრამასთან დაკავშირებით სტუდენტების მოსაზრებები მოისმინა, თუ როგორ უნდა გამითარდეს პროექტი საწყის ეტაპზე. ირაკლი კობახიძის განცხადებით, სტაჟირების პროგრამის მთავარი ამოცანაა კურსდამთავრებულებს გაუადვილდეთ პროფესიულ ცხოვრებაში შესვლა, რაც ხელს შეუწყობს მათ კარიერულ ზრდას. ქონდა საუბარი
უკვე ძირითად მონახაზზე, როგორც ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი ეს პროგრამა კურსდამთავრებულთათვის. საუბარია იმაზე, რომ საბილეთო რეჟიმში უკვე წელსვე უნდა მოქმედდეს ეს პროგრამა. 3000-ზე მეტი კურსდამთავრებული უნდა იქნეს მიღებული სტაჟირებაზე ამ პროგრამის ფარგლებში. ჩვენი წარმოდგენით რამდენიმე თვიანი, დაახლოებით 4 თვიანი უნდა იყოს. ჩვენ არ გვინდა, რომ ცალმხრივად შევიმუშაოთ პროგრამა. მთავარი მოსარგებლე ამ პროგრამით არიან, რა თქმა უნდა, სტუდენტები, კურსდამთავრებულები და თუ თქვენგან არ მოვისმენთ იმას, თუ როგორ იქნება უკეთესი ამ პროგრამის ჩამოყალიბება, შეიძლება სტარტი, ასე ვთქვათ, დასაწყისი არ გამოვიდეს წარმატებული. ამიტომ გვინდა კონსულტაციები გავიაროთ, თქვენგან მივიღოთ რჩევები. მთავრობამ სტუდენტებისთვის ანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა შეიმუშავა იმისთვის, რომ ახალგაზრდებმა პროფესიულ საქმიანობაში ჩართვა მარტივად შეძლონ როგორც საჯარო, ისე კერძო დაწესებულებებში. ის საბოლოო სახეს ახალგაზრდებთან კონსულტაციების საფუძველზე მიიღებს. გაათლების სამინისტროს სტაჟირების გარდა ახალგაზრდული პოლიტიკის შემუშავებაზე ზრუნავს. გიორგი ამილახვარმა იმ მასშტაბურ პროექტებზეც ისაუბრა, რომელიც უახლოეს მომავალში უნდა დაიწყოს. სტუდენტებთან გავმართეთ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი დისკუსია, მოვისმინეთ მათი მოსაზრებების, მიმსჯელეთ იმ მასშტაბურ მიმართულებებზე, სტუდენტურ ფესტივალზე, რომელიც უახლოეს მომავალში დაიწყება ახალგაზრდული პოლიტიკის მიმართულებით. ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია, რომ ჩვენი სტუდენტები, ჩვენი ახალგაზრდები განხორციელების დაგეგმის პროცესში იყვნენ ჩართულები. პრემიერ-მინისტრი უკვე შეხვდა სახელმწიფო უნივერსიტეტების სტუდენტებს. მსგავსი დისკუსია კერძო უმაღლეს სასწავლებლებშიც იგეგმება. კურსდამთავრებულთა სტაჟირების პროგრამა 4 თვიანი იქნება და მასში ქვეყნის მასშტაბით 3000-ზე მეტი სტუდენტი ჩაერთვება. ახალგაზრდები დასაქმებას უკვე სექტემბრიდან შეძლებენ. საქსტატი თებერვლის ეკონომიკურ მაჩვენებლებს აჯამებს 9.5%, ასეთია გასული თვის ეკონომიკური ზრდა. სექტორები: მშენებლობა, დამამუშავებელი, მრეწველობა, ტრანსპორტი და კომუნიკაციები. ეკონომიკის ზრდაზე დადებითი გავლენა მოახდინა საწარმოების მშენებლობამაც. საქსტატის მონაცემებით ქვეყანაში 6200 ახალი საწარმო დარეგისტრირდა. ორი მიმართულება, სადაც გასულ თვეს კლება დაფიქსირდა, ენერგეტიკისა და სამთო მოპოვებითი მრეწველობის სექტორებია. საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 9.5%. ეკონომიკური ზრდის ტემპი ისევ მაღალ ნიშნულზეა. საქსტატის დირექტორი თებერვლის მაჩვენებელზე საუბრობს. ახალი მონაცემებით ირკვევა, რომ მიმდინარე თვეში ეკონომიკა 9.5%-ია. დათვლილია იანვარ-თებერვლის სტატისტიკაც. ეკონომიკურმა ზრდამ ორ თვეში 7.7% შეადგინა. ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა: დამამუშავებელი მრეწველობა, მშენებლობა, ტრანსპორტი და დასაწყობება, პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობების სექტორი, ასევე ინფორმაცია და კომუნიკაცია. პოზიტიური ტენდენციები შეინიშნებოდა საგარეო ვაჭრობაშიც. ყველაფერი გაკეთდება იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად გავზარდოთ ეკონომიკური ზრდის ტემპი. ეკონომიკის ზრდა, რომ მოსახლეობის სოციალურ მდგომარეობაზე აისახება, საუბრობს პრემიერ-მინისტრი. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ მაჩვენებლების შენარჩუნება ქვეყნის საგარეო და ეკონომიკურ კურსს უფრო გააძლიერებს. ძალიან მიხარია, რომ ახალი მთავრობის საქმიანობის პირველივე თვე აღნიშნა მაღალი ეკონომიკური ზრდით. ჩვენ გვქონდა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა 2021-ში, 22-ში შარშამ გვქონდა 7.5%, ახლა თებერვალში გვაქვს 9.5%. საბოლოო ჯამში გვაქვს იმედი, რომ წლევანდელი მაჩვენებელი იქნება შარშანდელზე უკეთესი. ეს არის მთავარი იმისათვის, რომ ქვეყანამ წინ წაიწიოს ყველა მიმართულებით. ეკონომიკური ზრდა არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენი თუნდაც საგარეო პოლიტიკური პოზიციები გაძლიერდეს, არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენი მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა გაუმჯობესდეს. შეგახსენებთ, რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის სიღარიბე, ხო? მოსახლეობის დაახლოებით 15% ჯერ კიდევ ცხოვრობს სიღარიბის ზღვარს მიღმა. სწორედ ეკონომიკურ ზრდაზეა დამოკიდებული ამ მაჩვენებლის განულება, რაც არის ჩვენი ეროვნული ამოცანა. ამ წლის ბოლოს მე დარწმუნებული ვარ, რომ იგივე სიღარიბის შემცირების კუთხით გამომდინარე ეკონომიკური ზრდიდან გვექნება სერიოზული წინსვლა. მიმდინარე თვეში დღგ-ს გადამხდელთა ბრუნვა წინა წელთან შედარებით თითქმის 12%-ით გაიზარდა. ახლა დარეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობა კი 6000-ს აჭარბებს. როგორც მთავრობის ეკონომიკურ გუნდში ამბობენ, დადებითი ტენდენციები აჩვენებს, რომ გეოპოლიტიკური დაძაბულობისა და გამოწვევების მიუხედავად საქართველოს ეკონომიკა მდგრადობას არ კარგავს. აგნიშნული მაჩვენებლები რეგიონის და ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი შთამბეჭდავია, თუმცა ჩვენი მიზანია, რომ ერთის ხრივ შევინარჩუნოთ მაღალი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, ხოლო მეორე ხრივ ეკონომიკური ზრდა
ვთავაზობთ კიდევ უფრო მეტად ინკლუზიურად და ეკონომიკური ზრდისიკეთები საქართველოს თითოეულ მოქალაქეზე აისახოს. იანვარ-თებერვალის მაჩვენებელი 7.7% არის უფრო მაღალი ვიდრე 2023 წლის წლიური მაჩვენებელი. საქართველო აგრძელებს დამაჯერებელ ეკონომიკურ ზრდას დაბალი ინფლაციის ფონზე, რაც ბუნებრივად აისახება მოსახლეობის კეთილდღეობაზე, დასაქმებაზე და სიღრმის შემცირებაზე. ბიზნესის კონკურენტუნარიანობის გაუმჯობესებაზე, ინვესტიციების მოზიდვასა და სამწლიან მაღალ ეკონომიკურ ზრდაზე აკეთებენ აქცენტს ექსპერტები. Ამბობენ, რომ ამ და სხვა მიმართულებებს სამუშაო ადგილების ზრდასა და სიღარიბის დონის შემცირებაზე პოზიტიური გავლენა აქვს. ეს ნიშნავს, რომ ნდობა ყოველ წელს უფრო იზრდება ჩვენი ეკონომიკის მიმართ. ამას ხელი შეუწყო ასევე იმან, რომ ჩვენმა ქვეყანამ მოიპოვა დეკემბერში ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი, რამაც კიდევ უფრო მეტად გაამახვილა ყურადღება იმაზე, რომ ჩვენი ქვეყანა არის სანდო. ჩვენ ფაქტიურად უფრო ეფექტიანად ვიყენებთ ქვეყნეში და ენდოგენურ რესურსებს ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისა და მისი წინსვლისათვის. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ უფრო რაციონალურად, უფრო მიზანმიმართულად და უფრო ეფექტიანად ვახორციელებთ ჩვენს ეკონომიკურ პოლიტიკას. 2023 წელს ეკონომიკურმა ზრდამ წინასწარი შეფასებით 7.5% შეადგინა. ზრდის ხელშემწყობ ფაქტორს საინვესტიციო აქტივობა, ექსპორტი და ტურიზმის მიმართულება წარმოადგენდა. სამთავრობო გუნდში ამბობენ, რომ ეკონომიკის პოზიტიური ტემპის შესანარჩუნებლად ხელისუფლება მუშაობას განაგრძობს. ამბობენ, რომ საქართველოს ეკონომიკის მდგრადობას საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისა და სარეიტინგო კომპანიების შეფასებებიც ადასტურებს. ქართველი ოცნების თავმჯდომარე საქართველოში ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ელჩს შეხვდა. პარტიის ინფორმაციით, შეხვედრაზე ისაუბრეს ქვეყნებს შორის გაფორმებულ სტრატეგიული პარტნიორობის ხელშეკრულებაზე, რასაც შედეგად ორ ქვეყანას შორის უვიზო მიმოსვლა მოყვა. საუბარი შეეხო რეგიონსა და მსოფლიოში მიმდინარე პროცესებს, ასევე საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ვითარებას. პირველი ახალი სამაშველო ვერტფრენი უკვე საქართველოშია. ქვეყნის საჰაერო სივრცეში ფრანგული H-145 ქართველმა პილოტებმა შემოიყვანეს. ველოდებით კიდევ ორს. მაღალ სიმაღლეზე ფრენა, რაც მნიშვნელოვანია მთაგორიანი ქვეყნისთვის, ორი ძრავი და მანევრულობა. ეს ყველაფერი სხვადასხვა ფუნქციის შესასრულებლად ფრენის უსაფრთხოებასაც ზრდის. Airbus ჰელიკოპტერიდან შეძენილი ვერტფრენისთვის თავის კლასში ერთ-ერთი საუკეთესოა. საქართველოში H-145 სამაშველო სამძებრო ხანძართან ბრძოლისა და პოლიციური ფუნქცია ექნება. შესაბამისად, საფრენ აპარატს ყველა მდავალებისთვის საჭირო აღჭურვილობა აქვს. ფრანგული კომპანიის მიერ შექმნილ ვერტფრენს საპოლიციო, სამაშველო და სამხედრო დანიშნულებით 30-ზე მეტი ქვეყანა იყენებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ავიაპარკს კიდევ ორი ასეთი შველფრენი უახლოეს მომავალში შეემატება. სტანდარტის პირველი სამაშველო ვერტფრენი H-145 უკვე საქართველოშია. უპრეცედენტო შესაძლებლობების საფრენი აპარატი სასაზღვრო პოლიციის მფრინავებმა გერმანიიდან ჩამოიყვანეს. H-145-მა სამთო სამაშველო აღჭურვილობით და ხანძართან ბრძოლის შესაძლებლობებით საქართველოში მოწინავე პოზიცია უკვე დაიკავა. H-145 გამოირჩევა მაღალ სიმაღლეზე მანევრირებით. იგი აღჭურვილია საპოლიციო, სამთო სამაშველო და ხანძართან ბრძოლის საშუალებებით. H-145 აღჭურვილია ორი ძრავით და გამოიყენება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ფრანგულ კომპანია Airbus ჰელიკოპტერ შორის გაფორმებული კონტრაქტის შედეგად სამთვეში საქართველოს კიდევ ორი მაღალი დონის სამაშველო შველფრენი ექნება. სპეციალისტების შეფასებით, H-145 ჩვენი ქვეყნის მაღალმთიანი რელიეფის გათვალისწინებით არსებულ ამოცანებს სრულად პასუხობს. ცნობილია, რომ H-145-ს სიმაღლეზე ფრენის რეკორდი აქვს დამყარებული. ის იყო პირველი ორძრავიანი ვერტფრენი, რომელიც 6962 მეტრ სიმაღლეზე დაჯდა. საფრენ აპარატს 1700 კილოგრამი ტვირთის გადატანა შეუძლია. სასაზღვრო პოლიციის სპეციალური დანიშნულების ავიაციის დეპარტამენტის ფრინავები და ბორტმექანიკოსები გერმანიაში Airbus ჰელიკოპტერის სასწავლო აკადემიაში გადამზადდნენ. საქართველოს სასაზღვრო პოლიციის სპეციალური დანიშნულების ავიაციის დეპარტამენტის საინჟინრო ტექნიკურმა შემადგენლობამ წარმატებით გავიარეთ Airbus H-145 ტიპის ვერტმანზე თეორიული და პრაქტიკული სწავლება გერმანიაში. ეს არის პირველი H-145 ტიპის შველფრენი, რომელიც საქართველოს მთავრობას მოემსახურება. გადაცემის პროცესის ვადა რამდენიმე თვით შემცირდა არსებული საჭიროებიდან გამომდინარე საქართველოს მთავრობის მოთხოვნით. მაღალი დონის სამეშველო ვერტფრენები საქართველოს სასაზღვრო უსაფრთხოებისთვის მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. ასე შეფასდა მმართველ პარტიაში უპრეცედენტო შესაძლებლობების საფრენი აპარატების შესყიდვა. ოპოზიციის ნაწილი კი ამბობს, რომ სამეშველო ვერტფრენების ყიდვა დაგვიანდა. ბოლოს და ბოლოს რო გვეღირსა მრავალფუნქციური
ჩვენ უმფრენი, რომელიც პირველ რიგში სამაშველო ფუნქციებისთვის გამოიყენან, კარგია. ხა როგორ უნდა თქვა, ცუდია. ეს ერთი არასაკმარისია და სხვა კიდე დამატებით გვინდა. ახალ ჩამოსულ ვერტფრენს დაემატება კიდე ორი ზაფხულისთვის, რაც თვისობრივად გააძლიერებს როგორც საგანგებო სიტუაციების მართვის, ასევე სასაზღვრო უსაფრთხოების შესაძლებლობებს. მინდა გავიხსენო ის დეზინფორმაცია და სიცრუე, რომელსაც ავრცელებდნენ რადიკალი სუბიექტები, თითქოს ხელისუფლება ვერტფრენების შესყიდვასთან დაკავშირებით ატყუებდა საზოგადოებას. ძალიან მაინტერესებს, რომელ მათგანს ეყოფა დღეს ან ღირსება ან გამბედაობა ბოდიშის მოსახდელად. კიდევ ორი ერთეული H145 ვერტმფრენი საქართველოში ივნისის ბოლომდე ჩამოვა. ეს შველუმფრენი ფრანგული კომპანიის Airbus ჰელიკოპტერის მიერ წარმოებული ერთ-ერთი უახლესი მოდელია. H145-ით უკვე სარგებლობენ გერმანიის, შვეიცარიის, საფრანგეთის და კანადის პოლიცია და საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურები. შინაგან საქმეთა სამინისტროში ხელშეკრულება ფრანგულ კომპანია Airbus ჰელიკოპტერთან სამი H145 ვერტმფრენის შეძენასთან დაკავშირებით 2022 წლის 19 დეკემბერს გაფორმდა.